Шекотил Шизвис, Санапирозе, Састомбро, Параграфис, Гвердит, Шепесе, Виар, Шекотил, Ресорти, Мравел, Функциули, Туристули, Комплекс, Шенниброга, Скегмаус. Компания Санапирозе, Ормоци, Гектари, Гамзона, Були, Партоби, Оксаку, Требаши, Дари, Пистрида, Були. Компания Сопициалура, Трусули, Гамонис, Хардам, Джери, Бизнесмен, Ношреван, Намора, Зеплопс. Тумца Шекотил, Ши, Аравиш, Джерарум, Сакутари, Састомбро, Скагзелебазе. Кишиан Санапирос мравлцлиани ფიჭვების დღით ბიძინა ივანიშვილი ვინმეს დაუთმობს. Საპროექტო ტერიტორიის სამეზობლო მიჯნა სასტუმრო პარაგრაფს ესაზღვრება კერძო დასახლებამდე. Ჰორიზონტალურად საპროექტო ნაკვეთებს სხვა და ქვიშიანი პლაჟი, ზედა ნაწილში კი სამანქანე გზა მიუყვება. Намурадис ახალი პროექტის განაშენიანების გეგმა ითვალისწინებს მრავალბინიანი სასტუმროს ტიპის შენობების მშენებლობას, სადაც დაახლოებით 388 ნომერი, კვების და გართობისთვის განკუთვნილი სივრცე, ასევე მცირე კომერციული ობიექტები და ავტოსადგომები უნდა განთავსდეს. Პროექტის მიხედვით ტერიტორიის დასავლეთი ნაწილი დაეთმობა ინდივიდუალურ დასასვენებელ სახლებს. Მოეწყობა მსუბუქი კონსტრუქციები, როგორიცაა საჩრდილობლები და ასაწყობი კონსტრუქციის საცურაო აუზი. Აქ ამბობენ, რომ მწვანე ნარგავების გაჩეხვას არ აპირებენ. ვიარ შეკვეთილის პროექტის პრეზენტაცია პარაგრაფში გამართეს. პრეზენტაციას მთავრობის წევრები, მინისტრები და ვიცე-პრემიერი ლევან დავითაშვილი ესწრებოდნენ. Компания армалавс, რომ პროექტის განხორციელებას ქართულ დაფუძნებულ კომპანიასთან თანამშრომლობით პარაგრაფის ბრენდის მოთხოვნების გათვალისწინებით გეგმავს. Ხარეებმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გააფორმეს. Პროექტს კი VR შეკვეთილი Forest Beach by Paragraph დაარქვეს.